ძალიან რთულია დონორების გადაწყვეტილების მიღება დონაციასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა. ეს არის ჩემი აზრით ყველაზე დიდი პრობლემა. ის უნდა აღვნიშნოთ, რომ ხალხს დონორებს, პოტენციურ დონორებს კარგად არ აქვს გათვითცნობიერებული, რამხელა სიკეთეს აკეთებენ და მათი დონაციის შემდეგ ისინი ჯანმრთელები არიან, მათ არანაირი პრობლემა არ ექნებათ და ჩვეულებრივად განაგრძობენ ცხოვრებას, როგორც დონაციამდე ცხოვრობდნენ. ანუ არიან დაკავებული აქტიური ცხოვრებით, სამსახურით და ასე შემდეგ. ჩემი აზრით ყველაზე დიდი პრობლემა დღესდღეობით არის დონორებში გარკვევა იმ საკითხის, რომ დონაციის შემდეგ მათი ცხოვრება პრაქტიკულად არ იცვლება. არ იცვლება, ისინი ჩვეულებრივად აგრძელებენ თავიანთ ცხოვრებას. თუმცა არსებობს შიში, მოდით უნდა ვთქვათ, რომ აქ არის რამდენიმე საკითხი. ერთი, რომ ადამიანს ბუნებრივად ეშინია. მე დავიბადე წყვილი თირკმლით. ეს იმას ნიშნავს, რომ ამის საჭიროება ჩემს ორგანიზმს აქვს და უცებ დგება მომენტი, როდესაც მე უნდა მივიღო გადაწყვეტილება უარი ვთქვა შეგნებულად ჩემს ორგანოზე. მე საფრთხე არ მემუქრება? ალბათ გასაგებია და ლოგიკურია, რომ ასეთი კითხვა ისმის, მაგრამ ჩვენ რა პასუხი გვაქვს ასეთ შემთხვევაში? როგორ ვასაბუთებთ იმას? იმიტომ რომ აქ რამდენიმე მხარეა, რამდენიმე ტიპის არგუმენტი შეიძლება იყოს, გარდა ადამიანური მხარდაჭერისა და იმ ჰუმანური აქციისა, რასაც ქვია ორგანოს გაღება, მნიშვნელოვანია იმაში დარწმუნებაც, რომ ექიმის პასუხისმგებლობა ერთი პაციენტით არ შემოიფარგლება. ხომ ასეა, კოლეგებო? დიახ, აქ მეორე საკითხი დღეს ყველაზე მთავარი, რაც დონაციასთან არის დაკავშირებული, ცოცხალ დონაციასთან. ოპერაციამდე კეთდება ძალიან ბევრი კვლევა, რომელიც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენ გადაჭრით თქვათ, ეს ადამიანი შეიძლება გახდეს დონორი თუ არა. ჩვენ ასე ვთქვათ, ჩასაფრებულები ვართ იმისთვის, რომ დავინახოთ ის, თუნდაც ძალიან პატარა ნიუანსი, რაც კვლევების შემდეგ დგინდება, რომ საბოლოო გადაწყვეტილება მივიღოთ. როგორც კი აღმოჩნდება, რომ ადამიანს რაღაც ნებისმიერი რაღაც პრობლემა აქვს ჩვენი პროტოკოლის მიხედვით, ის ადამიანი ავტომატურად დონორობის საშუალებას კარგავს. ასე რომ დონაცია უსაფრთხოა, დონორი არის თავიდან ბოლომდე გამოკვლეული, ასე ვთქვათ, და მის სიცოცხლეს არანაირი საფრთხე არ ემუქრება, მხოლოდ ამის შემდეგ ვიღებთ გადაწყვეტილებას კონსილიუმის შედეგად, რომ ეს ადამიანი გახდება დონორი თუ არა.